რა არის ჭარბი წონა? ძალიან საინტერესო შეკითხვაც არის და საბოლოო ჯამში მდგომარეობაც. ჭარბი წონა არის იმდენი კილოგრამი, რამდენიც მე მაწუხებს. მიქმნის გარკვეულწილად დისკომფორტს, ამავდროულად ფიზიკურ ჯანმრთელობას მირღვევს. ჭარბმა წონამ, რომელიც არის შემაწუხებელი ორგანიზმისთვის, შეიძლება გამოიწვიოს სხვადასხვა ტიპის ფიზიკური დარღვევები, მეტაბოლურ პროცესებთან დაკავშირებული სხვადასხვა სისტემური დარღვევები, ენდოკრინული დარღვევები, საჭმისმომნელებელი ტრაქტის დარღვევები, ფერმენტების დეფიციტი. ამავდროულად, საბოლოო ჯამში ჰემოროიდალური კვანძებიც, იგივე ნაწლავთან დაკავშირებული პრობლემებიც და რაც მთავარია, როდესაც ჩართულია ენდოკრინული დარღვევები, შესაძლოა განვითარდეს ძვალსაღსართა სისტემის პრობლემები. ისეთი პროცესები, რომელიც პარათირეოიდული ჯირკვლების პრობლემებს უკავშირდება, იგივე ოსტეოპოროზის სახით. ჰატერმანის პროგრამით კვლევების, ჰატერმანის პროგრამით მკურნალობის პროცესში ყველა ფიზიკური პროცესი კონტროლდება, ყველა ფიზიკური მდგომარეობა ფიქსირდება და წესრიგდება ეტაპობრივად. ყველაფერი გაწერილია ყოველთვის პროგრამის მიხედვით, პირველ, მეორე, მესამე ეტაპზე რა ჩართულობაა საჭირო ჩემგან, რა ჩართულობაა საჭირო სხვადასხვა სპეციალისტისგან და რა პასუხისმგებლობაა თვითონ პაციენტზე დაკისრებული. მკურნალობის პროცესი ყოველთვის ხდება საინტერესო, როგორ ტარდება მკურნალობა. ჰატერმანის პროგრამა ცდილობს ფიზიკური დარღვევების მოწესრიგებას ყოველთვის ბიოლოგიურად აქტიური პროდუქტებით, ფიტოთერაპიული პროდუქტებით, ნუტრიენტებით და, რაც მთავარია, ორგანიზმზე გათვლილი ჯანსაღი კვებით.